Ავტოსაგზაო შემთხვევა გახდა არეულობის მიზეზი აზერბაიჯანში. ქალაქ ისმაილიში დემონსტრანტებმა სასტუმრო დაწვეს. სასტუმრო ჩიგარდის მფლობელი ჰამერის მარკის ავტომობილს ნასვამი მართავდა. საჭე ვერ დაიმორჩილა და ელექტრო გადამცემ ბოც შეეჯახა. ამა კი ადგილობრივი მოსახლეობის რისხვა გამოიწვია. აქციაზე შეკრებილებს ავტოსაგზაო შემთხვევის ინიციატორმა უხეშად მიმართა. ხალხმა მის უკმეხობაზე კიდევ უფრო რადიკალური პასუხი გასცა და მის კუთვნილ სასტუმროს ცეცხლი წაუკიდა.